კომპანია რუსთავის წყლის მრიცხვლის არ მქონე მოსახლეობას და კომერციულ სექტორს წყლის ტარიფი უძვირდება. გამრიცხველიანებული აბონენტებისთვის წყლის ტარიფი უცვლელი რჩება, ხოლო მრიცხვლის არ მქონე აბონენტებისთვის წყლის ტარიფი დაახლოებით 8 თეთრით იზრდება. რაც შეეხება არასაყოფაცხოვრებო სექტორს, ამ შემთხვევაში წყლის სამომხმარებლო ტარიფი 1 კუბურ მეტრზე დაახლოებით 43 თეთრით იზრდება. წყლის ტარიფი ძვირდება მცხეთის მოსახლეობისთვისაც. გამრიცხველიანებულ აბონენტებს წყლის ტარიფი დაახლოებით 12 თეთრით, ხოლო გაუმრიცხველიანებელ აბონენტებს დაახლოებით 1 ლარით და 48 თეთრით. არასაყოფაცხოვრებო სექტორს მცხეთაში დაახლოებით 35 თეთრით გაძვირებული ტარიფის გადახდა მოუწევს. სემეკის ხდომაზე დადგენილი ტარიფები ძალაში 2018 წლის 1 იანვრიდან შევა და 2020 წლის ბოლომდე იმოქმედებს. კომპანიას ჰქონდა წარმოდგენილი საინვესტიციო გეგმა, რომელიც მას უნდა განეხორციელებინა მომდევნო 3 წლის განმავლობაში და ეს იყო ძალიან დიდი მოცულობითი ინვესტიცია, დაახლოებით 5 მილიონი ლარი, რომელიც მცხეთისთვის არის ძალიან დიდი. თუმცა ჩვენ არ გავითვალისწინეთ, იმიტომ რომ არ იყო რეალურად წარმოდგენილი დეტალური გეგმა აღნიშნული პროექტის, არ იყო წარმოდგენილი ბიზნეს გეგმა, არ იყო წარმოდგენილი ხელშეკრულებები, სასესხო თუ სხვა ფინანსური დოკუმენტები, რომლის საშუალებითაც ესენი აპირებდნენ ამ ინვესტიციის განხორციელებას და კომისიამ ეს სარწმუნოდ ვერ მიიღო. რაც შეეხება მოლოდინებს ორივე კომპანიაზე, რუსთავის წყალთან და მცხეთის წყალთან დაკავშირებით, აქაც ჩვენი მოლოდინი უფრო მეტი იყო მის აღმშეულსართან დაკავშირებით, ვიდრე გაიანგარიშა კომისიამ. თბილისის წყლის მსგავსად ჩვენ ახაც გამოვთქვით შენიშვნები გარკვეულ ნაწილში მის აღმშეულსართან დაკავშირებით, ნაწილის შენიშვნებისა ახაც გაიზიარა კომისიამ, თუმცა იყო ნაწილის შენიშვნებისა, რომელთა გაზიარებაც არ მოხდა.